ბათუმში ცჰეპატიტზე უფასო სკრინინგის აქციის მეორე ეტაპი დაიწყო. სწრაფი ტესტირების ჩატარების მსურველ სტუდენტებს დღეს გამოკვლევის ჩატარება ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტის ეზოში განთავსებულ მობილურ ჯგუფთან შეეძლო. აქციის მიზანს დაავადების პრევენცია, ახალგაზრდებში სტატუსის დადგენა და გამოკვლევებში მათი დროული ჩართვა წარმოადგენს. მომდევნო დღეებში სწრაფი ტესტის გაკეთების მსურველებს უფასო გამოკვლევების ჩასატარებლად შეუძლიათ დაავადებათა კონტროლის ცენტრის აჭარის ფილიალს მიმართონ. ცჰეპატიტის ელიმინაციის გეგმის ფარგლებში ნებაყოფლობითი სკრინინგის პროგრამა საქართველოს ჯანდაცვის სამინისტრომ წელს დაიწყო. პროგრამის ფარგლებში სკრინინგი აჭარიდან 5000 პირს ჩაუტარდა. მსგავსი აქციები აჭარის შემდგომ საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში გაგრძელდება. ყველას ვისაც კი აქვს სურვილი რომ ჩაიტაროთ ცჰეპატიტზე ნებაყოფლობითი უფასო ტესტირება, ყველას აქვს ამის საშუალება. მთავარი მიზანი ასეთი სკრინინგული ტესტირების არის ის, რომ დროულად იქნას იდენტიფიცირებული სტატუსი ცჰეპატიტით ინფიცირების, რათა შემდგომში მოხდეს დროულად და ადეკვატურად მართვა ყოველი შემთხვევის. მნიშვნელოვანი თემა არის ეს და აქტუალური თემა დღესდღეობით საქართველოს, რადგან ძალიან მომრავლდა ეს ცჰეპატიტის შემთხვევები საქართველოში და ჩემი აზრით უფრო მეტი უნდა იყოს, მეტად უნდა იყოს ჩართულები ამაში ქართული სტუდენტობას და არა მარტო სტუდენტობას, სკოლებშიც იქნებოდა რომ იყოს ასეთი აქციები, კარგი იქნებოდა ჩემი აზრით.